გაჩიეთ, რომ სხვადასხვა სექტის წარმომადგენლები დადიან სოფელ-სოფელ, მათ შორის ჩვენ სოფელშიც, და ცდილობენ მოსახლეობის ჩართევას სხვადასხვა სექტებში. ამ ღონისძიების მიზანი არის, რომ გავაძლიეროთ მოსახლეობაში მართლმადიდებლური წმენა და ვისაუბროთ ერთ-ერთ საქართველოს უდიდეს წმინდაზე, წმინდა გიორგზე. წმინდა გიორგი ყოველთვის მფარველობდა საქართველოს, ქართულ ხალხს და აქ დამწერ საზოგადოებას. წმინდა გიორგი დიდების მხედარა ვუმზენს ჩვენს ხატებას და გულიხნედარე შემოსლა უწმინდო დრაკონთა ორგია იხსენი სამ შენი გიორგი. Маучхо да вавилеби чари тепсе хурат нисли стетри мандили стехшиш хэши вазиш жвари спринданино шемобзанда дили земо хола тангело за тебгашти вигднет минос нау фантаси чоре да сахлеби канатабу чвази таде сахар და ჩოქშილი თავ ჩაღუნული წმინდა მარიამს დაუქებს სათეს სანამ სათელი დაიწყებოდეს ლოცვები თვეთყვი მე მას ჩემს ათქმეს შემდე ღვთისჩაბრის წილხვენ შენ საქართველოს ყველაცოდვებით მუხრზე დამდგარი შენი ხატის წინ სამშობლო იყოს აყვავები. Мария Яковлевна, Мария Магдалина, да вас станет от скалом Христе сапнам с цепью. Мерти сиква Христа, тугули таисам, маси цоцхле радзи. Не сацхебета, я тачком квам садиде бухай. Упалоше бухай. Упалешеби цале да бнели анатере. Упалешеби цале дидебиц патаребиц арцисе патара ეს ჩვენი საქართველო არცისე საწალია და ხელიცა.